მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას სადილი ქეთისთან, მე ვარ ქეთი ბაქრაძე. ვაგრძელებ ტრადიციას და აი ამ ორი სეზონის ტრადიციას, რომ გვაქვს ერთი პროდუქტი, რომელზეც ვაწყობთ თელ გადაცემას და გიზიარებთ ჩემ რეცეპტებს. ეს პროდუქტი არის ძალიან ეხლა პოპულარული უკვე პროდუქტი და უჯამთელის და მართლაც არაჩვეულის საუზმეზეც, ლანჩზეც, ვახშამდეც, ავოკადო. რაც შეეხება ავოკადოს, ნახეთ აქ ორნაირი ჯიშის ავოკადო მაქვს და ორივეს გამოვიყენებ. ჩვენ დღეს ავოკადოთი დავამზადებთ ერთ სალადს, ავოკადოს ბესტსელერის, ასე ვთქვათ, გვაკამოლეს ბაზაზე, მე უფრო სად მოგიყვებით ამაზე. შემდეგს კი გაგიკეთებთ ქათმის ესეთ ლათინურ ნოტებზე დამზადებულ სალადს ავოკადოთი და ბევრი ბოსტნეული. მართლაც აი სასარგებლო და ვიტამინების ხრა შახროში იქნება ჩვენ სალადში. დავიწყოთ მზადება და რა საკვირველია, ეს ყველაფერი ჩვენ უნდა დავამზადოთ ჩემს მეგობარ კოკა-კოლასთან ერთად. ნახეთ რა ლამაზი ისა გვაქვს აქ მოწყობილი ამბავი. აქ გვაქვს ფერადი პამიდრები, ფერადი წიწაკები, მათ შორის ცხარე წიწაკა, ცხარე ყვითელი, სტაფილოსფერი წითელი და მთავარი გემო ჰალაპენიო ავოკადო. ხედავთ ალბათ როგორი მიქსი გვაქვს, სიმინდი გვაქვს, ქათამი, ქინძი, მანგო, ხახვი. ესე იგი, თვითონ პროდუქტს, როდესაც ვაკეთ, ვამზადებთ ხოლმე პროდუქტს, ძირითადად ჩემთვის ესეა ყოველთვის უფრო, თვითონ პროდუქტი გთავაზობს ისეთ ვერსიას, როგორ უნდა გაამზადო. ეს მაინც ლათინური ამერიკის და ლათინური კონტინენტის, ცენტრალური ამერიკის პროდუქტია ავოკადო. ავოკადო მექსიკაში მოყავთ უკვე, მექსიკა და ლათინური ამერიკა არის მისი სამშობლო, ერთი 4000 თუ 1000 საკმაოდ ბევრი ჯიშებია, აგერ-აგერ მე თვითონ აქ ორინაერი მიდევს, სხვადასხვანაერი. და ყველაზე საინტერესო, რაც ამოვიკითხე ავოკადოს შესახებ, გარდა იმისა, რომ ძალიან ჯამთელი და ეს უკვე ყველამ ვიცი და ეხა ძალიან შემოსულია ჩვენთან და ჩვენს კვებით რაციონში დიდი ადგილი უჭირავს, საუზმეზე კაია ეს ტოსტები, თევზით იქნება თუ კრემყველით თუ ნადუღით, რა ვიცი, ბევრი ვარიაციებია, მაგრამ აქ არის მთავარი ის, რომ რაც მომეწონა ძალიან, როდესაც ვიკულებდი ავოკადოზე, თუ თქვენ გადავწყვიტე, რომ ავოკადო უნდა ყოფილიყო ჩემი გადაცემის მთავარი პროდუქტი, ამოვიკითხე ესეთი ის, რომ 1904 წელს პირველად შემოიტანეს საქართველოში და სოხუმის ბოტანიკურ ბაღში მოყავდათ საცდელად, ისე კარგად მახსოვს ეგ სოხუმის ბოტანიკური ბაღი. და შემდეგ უკვე 1913 წელს გადაიტანეს კიდევ ასევე საცდელად ბათუმის ბოტანიკურ ბაღში და იქვე შავი ზღვის მიმდებარე ტერიტორია და ის ჰავა აღმოჩნდა არაჩვეულებრივი ავოკადოსთვის და დაიწყეს მოყვანა აი ამ არაჩვეულებრივი ხილის, დიახაცეს ხილია. აი ესეთი განვითარებული ქვეყანა იყო საქართველო, აი ესეთი ბევრი კულტურული და აი ესეთი ინოვაციური, ასე ვთქვათ. და რატომ ვამსგავსებ ყოველთვის მე ლათინურ ამერიკულ, ლათინურ სამზარეულოს ქართულს? იმიტომ რომ იქიდან მოდის ეს ჩვენი საყვარელი ქინძი, რომელიც განუყოფელია მე ვფიქრობ ქართული სამზარეულოსთვის. და ეს გემოები, ქინძი, ავოკადო, პამიდორი, ხახვი, ცოცხლად, ყველაფერი მართლაც არაჩვეულებრივია. ახლა რაც შეეხება კერძს, პირველ რიგში მე მინდა ორ კერძს ვაკეთებთ, ორივე სალადია, ორივე უჯამრთელეს. ერთი იქნება გვაკამოლე, ჩემი ვერსია, ანუ ჩემი ვერსია არ მიყვარს ეს ჩემი ვერსია. გვაკამოლე არის აი ნამდვილი მექსიკური სამზარეულოს ბრილიანტი და მე მგონი რომ აყურებელმაც იცის ეს, მაგრამ მე გავაკეთე სხვანაირად, რომ ახან ქართულ გემოსთან ახლოს არის ეს ქინძი, ესე შემოდის იქ ეს წითელი წიწაკა, ამიტომ ცოტა სვანური მარილი იქნება თუ გამშრალია ჯიკა და ვასხავ კახურზე. ხოლო გვაკამოლე არის ხახვი, ქინძი, ლაიმი, ზეითუნის ზეთი და ავოკადო. ეს არის გვაკამოლე, რომელიც ესე გვიყვარს. მოდი დავიწყოთ მზადება. პირველ რიგში იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მალმა კარგად დავამზადოთ და გაგიმარტივოთ თქვენ მზადება, როგორც ყოველთვის ეხაც გავიმეორებ, რომ აუცილებელია სწორად დავალაგოთ მენეჯმენტი ჩვენი კეთების პროცესში. ამიტომ ჯერ დავამარინადოთ ქათამი და შემდეგ გავაკეთოთ სალათები. ეს ყველაფერი კოკა-კოლასთან. აი ესეთი ქათმის კერძი გვაქვს. ეხლა ამ ქათმის კერძს მე ცოტა ესე გავშლი, იმიტომ რომ მინდა ძალიან თხელი და პატარა ნაჭრი. აი ესე და ნახეთ, აი ესე პატარა ნაჭრებად დავჭრი და შემდეგ დავამარინადებთ. მარინადი ძალიან მნიშვნელოვანია ამ ვარიანტში. აი წავიდა. აი ესე დავაჭერით პატარა ნაჭრებად ქათმის ფილე, ანუ მკერდი,
ძალიან უხდება ეს, მაგრამ შეგიძლიათ ამ სალატში თუ თქვა დარგინათ ქათამი, შეგიძლიათ იყოს რომ საერთოდ ვეგეტარიანული იყოს და ეს ისედაც ისეთია და მაგალითად დაუმატოთ იმისთვის უფრო რომ დაგანაყოთ თქვა ლობიო, იმიტომ რომ ლობიო ძალიან უხდება ამ ყველაფერს, ან ისეთი შავი ლობიო, ან წითელი ლობიო იყიდება კონსერვებში. მუხუდოდ შეგიძლია დაამატოთ, კიდევ შეგიძლია დაამატოთ მაგალითად კრევეტი, რომელიც ძალიან მოუხდება. უკვე ბევრი ვარიაციები ამ სალათის. მე ეს რაღაცა ეს სალათი საერთოდ ამ ტიპის სალათი ერთი ამოჩენებული რესტორანი მქონდა ვაშინგტონში, ვინც ვაშინგტონში კარგად იცნობს ვაშინგტონს, ყველა მიცის ეგ რესტორანი, ეს იყო კაქტუს კანტინა, ეს ერქვა და მახსოვს ჩასული არ ვიყავი ხოლმე ვაშინგტონში, პირველი მივიდიოდი მაგ რესტორანში, რატომღაც ძალიან მიყვარდა იქაური კერძები და იქ იყო ასეთი რაღაცა ბრაზილიური სალათი ერქვა, თუმცა ეს იყო ქათმი და ბევრი ბოსტნეული და ავოკადო და კაიხნის წიწკდება ერთი 20 წელზე მეტი, 20 და ეთყობა ძალიან უცხო იყო მაშინ ეს ავოკადოს და ეს გემოები ჩვენთვის და ძალიან მომწონდა ამიტომ და თან უცხო იყო თვითონ სტრუქტურა და აი მანგო სალათში ეს სიმინდი ავოკადო ყველაფერი ცოტა ისეთი იყო რა აი ძალიან სასიამოვნო და მინდა რომ ეს ემოცია ხა თქვენს გადმოგცეთ მე იცით რომ კარგად ვიმოგზაურე ლათინურ ამერიკაში და კარგად გავიგე მაგათი გემო და საერთოდ ეს მომწონს რომ აი რა არის ამ სალათში ისეთი რასაც არ ვიყენებთ რასაც ჩვენ ყოველთვის ვიყენებთ ქინცთან და ასეთ ბოსტნეულთან კავშირში ეს არის ნიორი. საერთოდ არ უკეთებ ახლა ამ სალათს ნიორს, რომ აქ იმდენი გემო იქნება, ცხარეც, ცოტა მჟავე კეთრსაც დაუმატებ. ეს პამიდრობიც ფერადი სპეციალურ მაგარ ამორჩეული, იმიტომ რომ სხვადასხვა გემოები ფერადი, ეს წიწაკები, სიმინდი, პიტნა, ქინძი, ავოკადო, მანგო და ლაიმი. და რატომ ლაიმი? იმიტომ რომ ბევრად უფრო რბილია ლაიმი და ბევრად უფრო საინტერესოს ხდის ჩვენ სალათს და ამ სალათს აქ კიდე უნიკალური დრესინგი და ნახეთ ახლა მარტო დრესინგი რა თქვის ჯერ ნახავთ როგორი დრესინგი მარტივი რა საკვირველია მაგრამ ძალიან საინტერესო ესე დავჭერით ქათამი ახლა ერთი რამე დაიმახსოვროთ ყოველთვის როდესაც ამუშავებთ ქათამს ახლა ეს დაფა და დანა უნდა გაირეცხოს კარგად ცხელი წყლით ახლა წავალ გავრეცხავ და დაგიბრუნებით რომ მე დავჭრა ჩემი დაფაზე ბოსტნეული ეხა პირველ რიგში ვამარინადებ ქათამს. ზეითუნის ზეცვას ხარ. ცოტა სეზამის ზეცვას ხარ. ვორჩესტერის სოუსს ხარ. ლიმონი. ნახეთ რას ვაკეთებ. ამ ლიმონის კანსაც ვაკეთებ. ეხლა მინდა ცოტა მაწონი. ეს არაჩვეულებრივი მარინადია ქათმისთვის. ფერიც ფანტასტიკური იქნება და გემოც და იქნება ძალიან რბილი და ფაფუკი. და ბოლოს დაასრულებს ჩვენს მარინადს სიმინდის სახამებელი, იმიტომ რომ ეს მიცემს ზუსტად აი იმ სტრუქტურას, რომელიც მინდა რომ ქონდეს ჩვენს ქათამს. აი ესე და ახლა ეს ყველაფერი ამოვიღე. ახლა ჩვენ არ გაგვიკეთებიათ მარილი და პილპილი და კიდევ ერთი ინგრედიენტი. ეს ძალიან კაი ის არის. ციწაკა, ესეთია, ცხარე. აი ზუსტად როგორიც ჭირდება ესეთ ლათინურ კერძებს, მაგრამ არ არის ძალიან ცხარე და არის პიკანტური. აი ნახეთ. აბა, მიქსია სხვადასხვა სუნელების. შემდეგ მიდის ცოტა პილპილი. ფერადი რასაკვირველია. და მარილი. ეხლა ამას კიდევ ერთხელ ამოურევ. ესე იგი, ჩვენ მარინადში გავუკეთეთ მაწონი და ეს მაწონი არის, აი მაწონში როდეს იჟღინთება მთლიანად მაწონი და არაჩვეულ სტრუქტურას და გემოს აძლევს. ასევე აქ ზეთი სირბილისთვის, ესეც სეზამის ზეთი გემოსთვის, აი პატარა ნოტა უნდა, აი მართლა ერთი ჩაისკოვზის ნახევარი, აი ზან ცოტა. ასევე აქვს სახალბელი, რომელიც აფუფუშფუშებს ამ ხორცს და გახდება იცით როგორი, აი რო დნება პირში ისეთი ლიმონი რასაკვირველია და ვორჩესტერის სოუსი საერთოდ ძალიან უხდება აი ამ ხორცებს განსაკუთრებულ თავის გემოს აძლევს. ახლა ამას ჩვენ გადავაკრავთ პლასტიკად და შევინახავთ რა ცივარ სანამ დავამზადებთ სალათს. წავიდა მაცივარში. ვიწყებთ სალათს. ავიღოთ ახლა აი ეს სიმინდი, ჩვენთან უკვე აქტიურად იყიდება მარკეტებში ეს სიმინდი. ნახეთ აი ესე. ჭრი. ეს დამჟავებულია ეს სიმინდი, დაკონსერვებულია ესე ვაკუუმში იყიდება. ნახეთ ახლა როგორ ყრე. აი ესე. ახლა წავიდა მანგო. კაი მწიფეა ეს მანგო.
Ertu საქართველოს ზოგჯერ არის ხოლმე რომ თავიდან აქრო ვიყიდე და გავსინჯე, ვიძახტი რომ რა არის მეთქი ეს ატამი და საპონი ერთად, ხო, მაგრამ მე რე ნამდვილი მანგო რო გავსინჯე. მიუხვთი. ესე იგი მანგოსთან ჩემი ისტორია იყო ასეთი. გახსოვთ ალბათ რომ წონის პრობლემა მქონდა. ხო და სადარ ვიარე, როგორი დიეტები არ ვაკეთე, მყავდა არაჩვეულებრივი დიეტოლოგი ავსტრიელი ქალბატონი, რომელსაც რაღაცა თავისი მეთოდი ჰქონდა გახტომის და სხვათა შორის მაკვებაზე, როდესაც ვიყავი, კიდევ ვიკელი 25 კილო, მაგრამ ნუ ცხოვრების წესად ვერ ვიქციე ეს და ხილი არ მეჭმებოდა არც ერთი, კენკრის და მანგოს გარდა. Uțcops ხელს ძალიან ნივთიერებად აცვას და გახტომის პროცესს არის კარგი, განაყრებს ჩაქრიანობაც, სიგრძნებაც გაქვს, ტკბილი რო გინდება, გიცვლის ტკბილს და მართლა ძალიან სასარგებლო და კარგი პროდუქტია, თუ ნამდვილად კარგად არის დამწიფებული და არ არის, აი როგორც ხშირ შემთხვევაში ავოკადო არის ხოლმე რო ქვამოვა. ეს სიტყვა და სიმჟავე ძალიან დაბალანსებული აქვს და ძალიან მიყვარს მე ამ პროდუქტის გამოყენება, სწორედაც რომ სალათებში, აი ესეთი ტიპის სალათებში მიყვარს მანგოს სოუსი, უმორაგულს ვუკეთებ მანგოს და ძალიან უხდება. ასევე მანგო თუ არ არის, ძალიან ვამსგავს ებგემოზე, სეზონზე ჩვენთან რო შემოდის კარგი ხრაშუნა ვაშლატავები, ისიც კარგად გამოდგება ესეთი ტიპის კერძებისთვის. სიმინდი, მანგო, წავი და ხახვი. ხახვი წითელი. სპეციფიური გემო აქვს, უფრო მძაფრია და სწორედ ესეთი გვჭირდება ჩვენ აი აქ. ერთი თავი ხახვი. ამას უბრალოდ ჩვენი ქათამი მარინად ჩიდევს. უკვე ყველაფერს რო დავჭრი და სოუსს დავამზადებ, შევწვავ ქათამს. ესეც ხახვი. ცოტა ავტირდი უკვე. ეხა წავი და პომიდორები. აქ გვაქვს შავი, წითელი, ყვითელი. აკიტრი დამავიდა, კიტრსაც გავუკეთებ. სიხრაშუნე გვჭირდა. სიხრაშუნე ისიაც იქნება წიწაკების ხარჯზე, მაგრამ კიტრიც გაანეიტრალებს. ესეც პომიდორი. ეხლა ეს წიწაკები. წითელი და სტაფილოსფერი და ყვითელი. წვანეს არ უკეთებ. სპანესთან ბრძოლა მაქვს, იმიტომ ძალიან ძალიან სპეციფიურია და მე ყველაფერი თავის გემოზე მიჰყავს. ალაგარებს ვიყავით და ჩავიტან ეს ინგრედიენტები და უცებ გავაკეთე და მართლაც აი 2 წუთში აი ამ ხელა დიდი ჯამი შეიჭამ, იმიტომ ძალიან გელია და იმდენი სხვადასხვა გემო აქვს შერეული, აი ეს ყველაფერი, აი ყველა თითოეულს სხვადასხვა გემო აქვს და მე მიყვარს ესეთი ტიპის სალათები და სოუსიც არის ძალიან ნაზი. და რაც თვარია გაზაფხულს უხდება ეს ყველაფერი, ესეთი შუშხუნა ფრეშ რაღაცნაირი გემოები. ეს ჟავე კიტრიც კაია. შეგიძლიათ გაუკეთოთ მაგალითად, არ გაუკეთოთ ჰალაპენიო და გაუკეთოთ ჟავე ჰალაპენიო, ისიც თავის კაი ნოტებს მისცემს. მაგრამ სოუსში აქ ერთი ინგრედიენტია, რომელიც ნამდვილად სულ სხვა ნოტებს შეიტანს ამ სალატში. აი ესეც წვრილად, წვრილად, წვრილად. ესეც ჟავეკი. ეხა წითელი პეპ წიწაკა, რომელსაც ქვია ტკბილი წიწაკა და ბულგარეთი არ ვიცი რა შუაში ამასთან, მაგრამ გაგვიჯდა ეს ყველაფერი ჩვენ. თლიანი არც მინდა. და ალბათ ფიქრობთ, რომ რატომ არ უჭრი ავოკადოს ჯერ? საერთოდ ავოკადოს როგორც კი გაჭრით, გამზადებულს უკვე სანამ თქვა მიართევთ მაგიდაზე, აუცილებლად მოასხით ლაიმის ან ლიმონის წვენი, რომ არ გაგიშავდეთ. ეს აუცილებელია და კურკაც უნდა ჩააგდოთ შიგდით. პიტნა. პიტნა კინძი. ხედავთ როგორი დატვირთულია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა ინგრედიენტი თავისი დანიშნულება აქვს. ერთი პომიდორი მჟავეა, მეორე მოტკუა, მანგო არის, სიმინდია, მჟავე კიტრია, კიტრია. ახლა პიტნა. და მე ამ ყველაფერს თავისი ამ ცხიმიანობით და თავისი ამ სტრუქტურით აგვირგვინებს სწორედაც რომ ავოკადო და ისეთი ჯანსაღი და კარგი ისეთი ნოყიერი სალათი. სწორედ ასეთები გვჭირდება გაზაფხულზე, რომ მივიწვათ, იმიტომ რომ საფხული მოდის და ხომ უნდა ვიყოთ ფორმაში. წავიდა პიტნა.
Ahla davchiri aise kints. Shekhedet sakmaot tsqriva tamasits. Bostneuli dajrilia, bostneuli da khili. Jer ar gamiketebia mkholod avokado. Ეხა გადავალურ შევწვავ ქათამს, შემდეგ დავამატებ ქათამს, დავამატებ ავოკადოსაც და დავამატებ ჯადოსნურ სოუსს. ესეთი ვოქის ტიპის სტაფა მაქვს, ცოტა ღრმა, იმიტომ ამაში კარგად შევწვავ ესე. Სუ ცოტა ზეთ შავა, ზეითუნის ზეთს ვასხავ. Იმდენად ბევრი ცხიმია და ბევრი ამბებია აქ, რომ ეს ისედაც კარგად შეიძლება. მთავარია რომ ტაფა გახურდეს. ამასობაში მე კოკა-კოლა ბრეიქს გავაკეთებ. Უნდა გაცხელდა, გაცხელდა ტაფა. შევამოწმოთ, აბა. წამოვიდა კაი არომატები, ესე იგი კარგად მოდის სეზამით ზომიერად აქ ლიმონიც ყველაფერი. Გადასარევად გამოიყურება ჩვენი ქათამი. ქათამი აუცილებლად კარგად უნდა შეიცვას და საერთოდ ჯოგერო უფრო პატარა ნაჭრებად ესე დაჭრათ, როდესაც ასე წვავთ, რომ დიდნეჯ შიგნით არ დარჩეს უმი ნაწილები. აი ესე კარგად შევბრაწე, ნახეთ როგორ მოიბრაწა და აი მიხვდებით რას გულისხმობდი სირბილეში. აი ესეთი ფაფუკია. იშლება. Dăneba. Azi, mă obrață. Dacă ați mă vedea, geam și. Ați vedea ce-mi de ghetaps. Mă vedea anet șueni geami. Mă vedea anet avocado. Mă vedea anet laim, seha. Da, da, pas, razit dau ce. Iar asu agatep, tu cam urtut cura. Iar asu agatep, pirul rixi, cerit avocado. გადასარევი რა ბედნიერება. Როგორ მიყვარს ეს სტრუქტურა, როგორ მიყვარს, როგორ ნახეთ. კაი დამწიფებულია, იდეალურია. Და ახლა მიხვდით ხო როგორ შეკრავს ეს ავოკადო მთლიანად ამ ჩვენს სალადს. ახლა ეს ვჭრით ავოკადოს. ესე იგი ავოკადო დავჭერით. Ქათამიც დავაყარეთ გაგრილებული. ეხა დამჭა სოუსი. დამჭირდება ზეითუნის ზეთი. ლაიმის წვენი. არ დავტოვებ არცეთ წვენს. ესე როგორც გითხარი, ჯადოსნური ინგრედიენტი არის თაფლი. აი ნახეთ როგორ ხსნი თაფს. ეხა მიდის ასევე აი ეს ცხარე წიწაკების მიქსი. ასევე დამჭირდება ქუმინი. Სულ ცოტა. ძალიან ცოტა, იმიტომ რომ საკმაოდ მძაფრი სუნელია. ცოტა ჩიპოტლეს სოუსის ტაბასკო. ესე ჩვენი სოუსი. ეხლა ერთი წუთი არ ვასხავ ჯერ. Da, მეორე ვარიანტს ვაკეთებ სალათის და მინდა რომ ახლა მეორე უცებ გავაკეთო, იმიტომ რომ იქაც ჩემი რაღაც ამისენი მაქვს მოსაზრებები და მინდა რომ გაგიზიაროთ. მე შემიძლია ახლა ამასობაში ამას უცებ მოვასხა ეს წვენი და მინდა რომ კარგად ამოურიო. აქ არის ესე იგი ლაიმის წვენი, ზეითუნის ზეთი, თაფლი, ცოტა ტაბასკო და ოდნავ ქუმინი. ახლა აქ მნიშვნელოვანია სანამ ამას დავჭრი ჩვენ ეს ესე კარგად ამოურიოთ, რომ წვენი წვენად ამ ყველა კერძმა თავისი არომატები გაუშვას. უკვე მეძახის ეს სალათი, მეძახის და მელაპარაკება. ეს ამორევა, როგორც ყოველთვის, როგორც ფრანგებმა მასწავლეს, რომ სალათს ჭირდება ძალიან აქტიურად ეს ამორევა, სანამ მიერთოთ, რომ გაჯდეს. Ეს ერთი სალათი აგერ გვაქვს. ეხლა მეორე. რასაც ძალიან ხშირად ვამზადებ ხოლმე სახში, თუ ამდენ ინგრედიენტი არ მაქვს და უცებ რაღაცა მინდა რომ გავაკეთო, ავოკადო თითქმის სულ მაქვს სახში, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს, ჩემ შვილებსაც უყვარ და ხშირად ვიყენებ ჩემს დილის კვების რაციონში.
ეს სხვა ჯიშია და ძალიან მიყვარს ეს ჯიში სხვათა შორის. ეხა ამითი გავაკეთებ მე, ინსპირაცია იყო ჩემი გვაკამოლე, მაგრამ მე გავაკეთებ ცოტა სხვანაირად. ეხა ავოკადოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გამოიყენო. ხა ის წინა ბევრად უკეთესი იყო. ეს თვითონ სტრუქტურულად კაი, მაგრამ არ არის ლამაზი. ეხა გავაკეთებ კახურ გვაკამოლეს. ისეაც ეს სალათია და რატო კახურს? იმიტომ რომ როგორც იცით, გვაკამოლეში ძირითადად არის ავოკადო, წითელი ხახვი, ზეითუნის ზეთი, ლაიმის წვენი. ხოდა მე კინძი რასაკვირა. მე ამ ყველაფერს ვაკეთებ კახურის ზეთით და გამოდის სასწაულ. და მინდა რომ თქვენც გაგიგზიაროთ. ზოგჯერ სალათად ვაკეთებ ხოლმე. თუ კარგი ავოკადო დებ პირდაპირ კინძს ვაყრი, ხახვს ვაყრი, ცოტა ქართულ სუნელებს ვაყრი და შემდეგ ვასხავ კახურს ზეთს. მაგრამ ეს არ მაძლევს ახლა ამის საშუალებას. ამიტომ გავაკეთოთ დაჭკვეტილი, როგორც არის ნამდვილი გვაკამოლე. აი ახლა ნახეთ რა შვი. ეხლა დამჭირდება მე ესე. ხახვი, კინძი, ლაიმი. ეხლა დავჭყლიდოთ პირველ რიგში ესე ჩანგლით. აი ესე დავჭყლიდავთ ჩანგლით. დავასხათ ლაიმის წვენი. დავასხავთ ასევე როგორც გითხარით, კახურ ზეთს. არაჩვეულებრივ გემოს აძლევს. და უფრო კარგად დავჭყლიდა ესე. ეხლა წავიდა ხახვი. ესე მინდა ხახვი საკმაოდ წვრილად. ეს არის მექსიკური სამზარეულოს მართლაც და მარგალიტი. ძალიან მიყვარს. ახსოვს პირველად გავშინჯე ამერიკაში. როგორც გითხარით ეს ვაშინგტონში რომ მექსიკური რესტორანი მიყვარდა და გადავირიე და მე ახშირად დავდიოდი იმ რესტორანში და მე მეთოვა ამზადებდი სახში, იმიტომ რომ მოგეცემოდა იქ მაშინ იყიდებოდა კარგი ავოკადო. წავიდე ახლა ეს წითელი ხახვი აქ. ესე იგი დავამზადეთ ჩვენ ავოკადოდან ესეთი არაჩვეულებრივი სალათი. ქათმით, როგორც გითხარით, ქათამი შეგიძლიათ შეცვალოთ კრევეტით, შეგიძლიათ შეცვალოთ მხუდოთი ან ბა იმითი რა ქვია ლობიოთი თუ არ გინდათ ხორცი და თევზი. მე ორაგულიც მიყვარს უმი ამაში და კიდე კაი სტრუქტურას იღებს ძალიან და უფრო საინტერესო ნამდვილად საინტერესო კერძია და ვიცი რომ ორივე კერძი ძალიან მოგეწონება და დაამზადებთ აუცილებლად. ესეც ესე. მე ხა უნდა ესეც ამოურიო, ნახეთ. და კაი ნოტებს აძლევს კახურის ზეთი. ვერ წარმოგიდგენია. აი აბსოლუტურად სხვანაირს ხდის. მე ხა დროებით დავლაგდები და დაგიბრუნდებით კოკაკოლა ბრეიკი. მაშ ასე ჩემო ძვირფასებო, ჩვენ დღეს დავამზადეთ ჩვენი მთავარი პროდუქტი იყო არაჩვეულებრივი პროდუქტია, მართლაც ერთ-ერთი ყველაზე ესეთი სუპერ პროდუქტია, გემრიელი ჯანმრთელი, ეს არის ავოკადო. დავამზადეთ ესეთი მრავალფეროვანი, ზუსტად ისეთი სალათი, როგორც გაზაფხულს ჭირდება. ფორმაში რომ ვიყოთ და კარგად რომ ვიყოთ, ნახეთ, ამდენი ბოსტნეული, ამდენი ვიტამინია ესეთი სალათი, რომელსაც სუბუქი დრესინგი აქვს, არის ზეთი, ლაიმის წვენი და მხოლოდ ერთი კოვზი თაფლი და ასევე გავამზადეთ, ესე იგი, მექსიკური სამზარეულოს ბრილიანტი, არ ვიცი რა გინდათ ის დავარქვათ, გვაკამოლე ან კახურის ზეთი. იმიტომ რომ აი კახურმა ზეთმა ძალიან განსხვავებული გემო მიცა და ეს ძალიან მომწონს და მიყვარს ეს მრავალფეროვნება და ამიტომ ფიქრობ რომ თქვენც უნდა დაამზადოთ ესე. და რა შეეხება აი ამ სალათს, ამას გირჩევთ რომ დაამზადოთ და მართლა დახთოვანდებით ისე მოგეწონებათ, იმიტომ რომ აქ იმდენი გემოა, როგორც ნახეთ, აი ერთი პამიდორი ტკბილია, მეორე მჟავეა, თვითონვე წიწაკებიც ეგეთია გრადაციების მიხედვით, არის მანგო, არის სიმინდი, მჟავე კიტრი, კიტრი, ავოკადო და ქათამი. ესეც ესე ჩემო ძვირფასებო, აუცილებლად დაამზადეთ ეს კერძები, მე კიდროებით გემში დაბავით, მომავალ შეხვედრამდე.